საქართველოს ნაკრებმა ევრობასკეტზე მეორე გამარჯვება მოიპოვა. ილია ზუროსის გუნდმა ჯგუფის მასპინძელი, ისრაელის ნაკრები დაამარცხა და შემდეგ ეტაპზე გასვლის კარგ შანსი ინარჩუნებს. მასპინძელი გულშემატკივრით სავსე თელავივ არენაზე საქართველოს ნაკრებს საწყის წუთებში გაუჭირდა. თუმცა შეცდომების მიუხედავად ჩვენი კალათბურთელები თამაში რჩებოდნენ და პირველი მეოთხედი მინიმალური სხვაობით 22-21 დათმეს. მსგავსი სცენარით განვითარდა მეორე მეოთხედი. საქართველოს ნაკრები დაცვაში კვლავ არ გამოიყურებოდა დამანჯერებლად, ბევრ ქულას უშვებდა. კვლავ ბევრი იყო დაკარგვებიც. პირველ ტაიმში ისრაელმა 49 ქულა ჩააგდო, თუმცა მასპინძლების უპირატესობა მხოლოდ 2 ქულა შეადგინა. ცოტა ნელა დავიწყეთ, მაგრამ მეორე ნახევარში გამოვასწორეთ, დაცვა რაც თავარი იყო გავაუმჯობესეთ და დაცვის ხარჯზე მოვიგეთ თამაში და შეტევაში კიდე დაცვას როცა ვთამაშობ, შეტევა ძალიან ადვილად გამოდის, რომ ძალიან დიდი ტალანტი გვაქვს თავდასხმაში. დაძაბული იყო მესამე მეოთხედიც, როდესაც მასპინძლების უპირატესობამ 10 ქულას მიაღწია. თუმცა ჩამორჩენის მიუხედავად საქართველომ დაცვაში მოუმატა და გადამწყვეტი მეოთხედის წინ მხოლოდ 3 ქულას აგებდა. თამაშის ბოლო მონაკვეთი საქართველოს ნაკრებმა კარგად ჩაატარა. სანაძე, მარკოიშვილმა და დიქსონმა ზუსტი სამიანებით ზედიზედ დააგროვეს ქულები და მატჩის დასრულებამდე 6 წამით ადრე დიქსონის პერიმეტრიდან ჩაგდებული შემდეგ ჩვენი გუნდი 2 ქულით დაწინაურდა. თუმცა თავის დაცვა ვერ მოახერხეთ და საბოლოოდ თამაში ფრედ 99-99 დასრულდა. ოვერტაიმში საქართველოს ნაკრები უკვე შესანიშნავად გამოიყურებოდა. მეტოქეს მხოლოდ 2 ქულის აღების საშუალება მისცა და საბოლოოდ 13 ქულიანი უპირატესობით 104-91 მოიგო. პირველად ყოველსა ჩემს მოთამაშეებს ვუყურებ. სხვა ხასიათი განსაკუთრებით გადამწყვეტ მომენტებში გამოვავლინეთ და გუნდური გამარჯვება მოიპოვეთ. მოთამაშეებს ხსნალებმაც კარგად იმუშავეს. განსაკუთრებული მადლობა გულშემატკივარს, რომელიც მოვიდა და მთელი მატჩის განმავლობაში გვამხნევებდა. ეს ძალიან დაგვეხმარა. თუმცა ჩვენი საქმე დამთავრებული არ არის. იტალიასთან უნდა ვიბრძოლოთ და სტამბოლში წავიდეთ. ყავარა ნაკლები მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს იტალიასთან. თავი არის დავისვენოთ, მოემზადოთ ხვანგრელი თამაშის ძალიან ცოტა დრო გვაქვს სამწუხაროდ ხვანგრელ თამაშამდე, მაგრამ სხვა გზა არ არის. უნდა გამოვიდეთ მაქსიმალურად მობილიზებული, უადრებით, საკმაოდ კარგი შეთამაშები და ეცადოთ ხვალს გავაგრძელოთ. მატჩის საუკეთესო მოთამაშე თორნიკე შენგელია გახდა, რომელმაც 25 ქულა, 19 მოხსნა და 4 შედეგიანი გადაცემა გააკეთა. 19 ქულა და 11 მოხსნა მოაგროვა ნაკრების კაპიტანმა ზაზა ფაჩულიამ. საქართველოს ნაკრებს ჯგუფური ეტაპის ბოლო ტურში იტალიასთან უმნიშვნელოვანესი შეხვედრა დარჩა გასამართი.